ეს საქართველოს თბილისი ფოტოფესტივალი 2011-ის ფარგლებში ფოტოგრაფიის ღამე გამართა ფესტივალის დასკვნით ნაწილში მსოფლიო წამყვანი ფოტოსააგენტოების საერთაშორისო გამოცემების ფოტოკოლექტივებისა და საინფორმაციო სააგენტოების საუკეთესო ფოტოპროდუქცია იყო წარმოდგენილი. გასული წლის მსოფლიო ფოტოგრაფიის შედევრები ღია ცისქვეშ ინსტალირებულ მონიტორებზე იქნა ნაჩვენები. თბილისი ფოტოფესტივალი წელს მეორე ჩატარდა და მასში 20,000-მდე ქართველმა და უცხომა ფოტოხელოვანმა მიიღო მონაწილეობა. ღონისძიება ფოტოგრაფიის ღამე თბილისის მერის ტექნიკური და ფინანსური ხარდაჭერით მოიწყო. ვინაიდან ჩვენ გვქონდა პარტნიორობა არლის ფესტივალთან, ამიტომ გაგვიჩნდა იდეა, რაშიც ძალიან მხარი დაგვიჭირა მერიამ, მაგარია ეს უბრალოდ ვერ გაკეთდებოდა, არ გაკეთდებოდა, ამიტომ არლის ფესტივალი ჩვენ გვაძლევს თავის პროდუქციას, სადაც მე ძალიან გამიჭირდება რიცხობრივად გითხრათ, არ ვიცი, ასობით წამყვანი ფოტოგრაფი სხვადასხვა ჟანრში მომუშავე არის ჩართული და ჩვენი სურვილი იყო ასევე ჩვენი მხრიდან დაგვემატებია პროგრამის ნაწილი. ეს ფორმა ქალაქ არლიდან მოდის და შემდეგ უფრო გასაგები რო ყოფილიყო. საავტორო უფლება ბუნებრივია ორგანიზატორებს დარჩა, ჩვენ ესე ვთქვათ გვაქვს საშუალება და მათ თანხმობით უკვე ჩაგვეტარებინა შარშან არლის ღამეები ერქვა, მაგრამ დღეს უკვე ამ თბილისის ფესტივალის სახელი დაიმკვიდრა და ესე ვთქვათ თბილისური ღამეების სახელით შეიძლება უწოდოთ. მომბე ამ დროისთვის დასრულებული არ გადაწყვეტა.